ფილარმონიის დიდი საკონცერტო დარბაზი საქართველოს სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო აკადემიურ ანსამბლ ერისიონის კონცერტებს ორი დღის განმავლობაში მასპინძლობდა. ევროპული ტურნედან ახლახან დაბრუნებულმა ანსამბლმა მაყურებელს ახალი შოუ პროგრამა სახელწოდებით „ქართული საგანძური“ წარუდგინა. ცოტა ღელავ, ალბათ იმდენ ხელა განცდა იყო ორი შოუ პროგრამა გავმართეთ. ეს დახვედრა დარბაზში და ალბათ ნახეთ თქვენს როგორი იყო მაყურებლის რეაქცია. დიდი მადლობა ჩვენს ქართველ მაყურებელს და თბილი მიღებისათვის. მათ წინაშე წარსდგომა ყოველთვის ძალზედ საპასუხისმგებლოა და იმიტომ რომ ეს მათი საკუთრება, ასე რომ ვთქვა, უხეშად ქართველი ხალხის საკუთრება და ისინი ყველაფერზე ძნობენ. თუ რამე სიახლეა, თუ რამე რაღაც არის ნოვატორული, რაღაც ვერ შესრულდა ისე როგორც საჭიროა, ზოგადად ვამბობ. ამას მაყურებელი გძნობს ყველაფერს, ჩვენი ქართველი მაყურებელი, რომ ეს მისი სულია და მისი გულია. ჩვენი ქართველი ეს. ახლა მოახსენებათ, რომ სულ ცოტა ხნის წინ დავრუნდით ევროპის ოთხ ქვეყანაში გავმართეთ კონცერტები. ძალიან დიდი წარმატება ვიტყოდი. ყველაზე მეტად გავახარა ჩვენი თანამემამულებთან შეხვედრა. მომლებს ბრავლად იყვნენ იტალიაში განსაკუთრებით და არც აი მათი გულები რომ გავახარეთ, ბედნიერები ვართ ყველანი. ამით მოგხსენებათ, ქართველი მაყურებელი ყოველთვის განსხვავებულია ყველასგან. მე ვიტყოდი, რომ ძალიან სწორი შეფასებელია ამ ქართული საგანძური, სასას ერისიონი წარმოადგენს. მე ფიქრობ, რომ ყველაფერი შევძელით ანსამბლმა, რომ ეს დიდი კომუნიკაცია ამ ურთიერთობის შემდგარიყო ჩვენსა და მაყურებელს შორის. შესულდა თითქმის ყველა კუთხის სიმღერა და ასევე ქორეოგრაფიული ნიმუშები. ჩვენთვის ყოველთვის მნიშვნელოვანია სიახლე და მოგეხსენებათ, ყოველთვის ვთილოთ მაყურებლის წინაშე წავსდგეთ განახლებული პროგრამებით ხოლმე. სრული ანშლაგით ჩაიარა ჩვენმა კონცერტმა, როგორც ველოდით და როგორი განცდაც ჰქონდა. იმდენად დიდი პოზიტივი მოდიოდა მაყურებლისგან, რომ განცდა დაგვშვა თითოეულ მსახიობს, მოცეკვავეს, მომღერალს, მუსიკოსს, რომ აშკარად მაყურებელს კიდე უნდოდა, რომ ჩვენი ქართული საგანძური კიდევ ენახა. აუცილებლად წავსდგებით ალბათ უახლოეს მომავალში კიდევ ერთხელ ქართული მაყურებლის წინაშე. და ეს დიდი ემოცია, დიდი დადებითი ენერგეტიკა ძალიან დიდხანს გაყვება თითოეულ ანსამბლის წევრს. დიდ მადლობას მოახსენებ ქართველ მაყურებელს, იმიტომ რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ქართველი მაყურებლის წინაშე წარსდგომა და იმედი მაქვს, რომ ძალიან ასე ამონები დაშდნენ ამ კონცერტებით. ჩვენც მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ მთელი სული და გული ჩაგვედო ამ ყველაფერში. სულ რამდენიმე წუთის წინ დასრულდა ჩვენი კონცერტები და ძალიან ემოციური იყო, ძალიან დიდი დატვირთვით ვემზადებოდით, მოვიარეთ ტურნე და დღევანდელი დღეც და გუშინდელი დღეც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და საპასუხისმგებლო იყო, ვინაიდან ქართველ მაყურებელთან შეხვედრა ყოველთვის არის უფრო მეტად საპასუხისმგებლო. ვფიქრობ, რომ ძალიან გავახარეთ ჩვენი მაყურებელი. ევროპული ტურნე მოიარეთ ძალიან წარმატებით და გაურმაგებული და გაასმაგებული ენერგიით ველოდებოდით თითოეული ჩვენგანი, როდის წავდგებოდით ქართველი მაყურებლის წინაშე. და ნამდვილად სასწაული იყო ქართველი ხალხის წინაშე წარდგომა, კონცერტმა რა თქმა უნდა სრული ანშლაგი ჩაიარა ორივემ და იმ ხელა მუხტი მოდიოდა ქართველი მაყურებლისგან, რომ უბრალოდ სიტყვებით ვერ გადმოცემ, იმ ხელა სიამოვნებდა, იმ ხელა ემოცია იყო თვითონ სახიობში. მრავალფეროვანი ქორეოგრაფიული და მუსიკალური პროგრამით ერისიონმა ქართველი მაყურებლის აღფრთოვანება და სიყვარული კიდევ ერთხელ დაიმსახურა. ძალიან ბევრჯერ ვარ ერისიონის კონცერტზე ნამყოფი. ბატონი ჯემალ ჭკვასელი ჩემი უფროსი მეგობარი იყო და ჩვენ მეგობრობდით და ურთიერთობა ჰქონდა და ძალიან საინტერესო პიროვნება იყო და აიხლა მისი არყოფნის შემდეგაც რომ გძელდება ერისიონის წინსვლა, მე ძალიან მახარებ. თითქოს ბატონი ჯემალი ცოცხალია. ხელოვნებაში მთავარი არის რომ შენ რაღაც ახალს და მოულოდნელს დაინახავ. აი ყოველთვის ერისიონი აკეთებს ისეთ რამეს, რომ ყოველთვის არის ახალი, ყოველთვის არის მოულოდნელი, ყოველთვის არის საინტერესო და ამიტომ არის ყოველთვის მიმზიდველი და მე ულოცავ ხელმძღვანელობას, რომ აი ეს ატმოსფერო, ეს რიტმი, ეს მიზანდასახულობა არ დაკარგოს. ხელოვნებაში
მოკლე დრო არ არის საინტერესო, რა შეიძლება გრძელი დრო უნდა იყოს შენი არსებობის. და აი ერისიონ ძალიან დიდი და გრძელი დრო აქვს და კიდევ დიდხანს ამყოფოთ, იმიტომ რომ თითქოს პირველთავა. აი ამას აკეთებენ, ეს არის ხელოვნება. კიდევ ერთხელ გიმყარებს, რომ შენ გამორჩეული ქვეყნის შვილი ხარ. იმის, გამის განცდა. კიდევს იმის განცდა, რომ შენ აი შენ სხვა კულტურის მატარებელი ხარ, სხვა სისხლის მატარებელი ხარ და სხვისის ყოველთვის მაღიზიანებს, როცა სხვა მასწავლის ჩქოვას ჩემს ქვეყანაში როგორ უნდა ვიცხოვრო. აი ასე მე ამ ცეკვა, როცა ესეც შეგიძლია ასე იმღერო და ასე იცეკვა, რა მსოფლიოსაც უჭირს ამის გამო ამის სამოცნობა. ეს არის ჩემი სისხლის ბორგვა. ეს სისხლის ბორგვა, ეს ქართული სისხლის ბორგვა, რომელიც ვერ ეტევა სამყაროში, ვერ ეტევა. ამას სხვა სივრცე სჭირდება, უფრო დიდი სივრცე და ამას მომავალი უფრო დიდ სიტყვას იტყვის. მუსიკის, ქორეოგრაფიის, ინსტრუმენტების შერწყმა ყველაზე თანამედროვე ინსტრუმენტებთან და საბოლოო ჯამში შოუ პროგრამით წარმოდგენა, რომელიც კონცეპტუალურად დღევანდელ თანამედროვე მსმენელსა და მაყურებელს ალბათ ძალიან ჭირდება, ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია. ამ ტიპის და ამ ჟანრის რეპერტუარი ვფიქრობ, რომ აუცილებელი არსებობდა ჩვენ ქვეყანაში და განსაკუთრებული ხარისხს აკეთებს ერისიონი ამას და მაკვირვებს ყოველწლიურად ერისიონის ზრდა. ბოლო პერიოდში განსაკუთრებით და მინდა წარმატებები უსრულოთ. ერისიონი წლებია უკვე სცენაზეა და ყოველ წელს მიდის მისი განვითარება და წლევანდელი წელი არის განსაკუთრებული. მათ ჰქონდათ საოცარი გასტროლები უცხოეთში, წელს ძალიან ბევრი კონცერტია კიდევ დაგეგმილი საქართველოში და მე ყველა წელს ვარ აღფრთოვანებული. ასეთი პროფესიონალიზმი, ასეთი მაღალი დონის არის გამოსვლა, არის სასწაული, იმიტომ რომ ყველა კონცერტი არის რაღაცით თან განსხვავებული, ეხა იმიტომ რომ მე ხშირად ვესწრები ხოლმე მათ კონცერტებს. აღსანიშნავია, რომ ანსამბლი ერისიონი ახალი პროგრამით საქართველოს სხვადასხვა კუთხეს ზაფხულში ეწევა. რეგიონული ტურნეს ფარგლებში ანსამბლი ქართული საგანძურით მაყურებლის წინაშე ბლექსი არენაზე 24 აგვისტოს სტარტდება. ახლა რა შეეხება ზაფხულის პერიოდს, ჩვენ ასე ვთქვათ ტრადიცია გვაქვს, აუცილებლად რეგიონებში გავდივართ ყოველთვის ზაფხულში, რამოდენიმე კონცერტს რამოდენიმე რეგიონში. ეხლა ფიქრობ და ალბათ ასაც იქნება, უფრო ქართლისკენ მინდა და ყაზბეგზე გვაქვს კიდევ ასე ვთქვათ საუბარი და ალბათ ყველაფერი შეიძლება ეს ჩავატარებ კონცერტებს და ზაფხულის ბოლოს 24 აგვისტოს გვაქვს ლექსი არენაზე. საქართველოს სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო აკადემიური ანსამბლი ერისიონი 1885 წელს შეიქმნა. მისი არსებობის განმავლობაში ანსამბლში მოღვაწეობდნენ გამოჩენილი ქართველი დირიჟორები, ლოტბარები და ქორეოგრაფები. ერისიონმა მსოფლიოს მრავალი ქვეყანა და ქალაქი განაცვიფრა და დღემდე აგრძელებს ქართული კულტურის იერსახის წარმოჩენას, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე მის ფარგლებს გარეთ. შეგახსენებთ, რომ ერისიონის კონცერტები თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში 6 და 7 აპრილს გაიმართა.